ყველა სუგრძნიათვის მიწურულს ცარიელი ანგარიში სევდა, შეზღუდვა, მოლოდინი. Და ერთი წამით ყველა სკვარებია ის, ვინც ხელფასის ჩარიცხვის ბედნიერი მომენტი გააცოცხლა. Gadis magidan Mariam gadis. Რთული არ დამეთანხმოთ, რომ ყველა დასაქმებულს ეკუთვნის სამართლიანი, კონფიდენციალური და რაც მთავარია დროულად ჩარიცხული ხელფასი. Გამარჯობა, მე მარიამი ვარ და BDO-ს ბიზნეს სერვისებისა და აუთსორსინგის გუნდთან ერთად თქვენი კომპანიისთვის გეგმავ და ვახორციელებ სახელფასო სისტემას, იგივე Payrolls. Ამ სისტემის შიდა ორგანიზაციული რესურსით გამართვა საკმაოდ ხარჯიანია და ხშირ შემთხვევაში პროცესი ნაკლებად ეფექტური გამოდის ხოლმე. BDO-ს გუნდთან ერთად თქვენი Payroll-ი მუშაობს გამართულად, სანდოდ და უწყვეტად. Პროცესი სრულიად მორგებულია თქვენ უნიკალურობაზე და არა პირიქით. Ჩვენი სურვილია, რომ სპეციალიზირებული ცოდნითა და გლობალური ბრენდის გამოცდილებით გამოგითავისუფლოთ ყველაზე მნიშვნელოვანი დრო და შიდა რესურსები. Იმისათვის, რომ თქვენ კონცენტრირდეთ უფრო მნიშვნელოვანზე, თქვენი ბიზნეს საქმიანობის სტრატეგიულ მიზნებსა და შედეგებზე. BDO-ს ბიზნეს სერვისები და აუთსორსინგი. Ერთად წარმატებისთვის.